ვიდა დაბუდადებული თემები. ნაცნობი ეპოქები, ქვეყნები და მოვლენები განსხვავებული კუთხით. ყოველ სამშაბათს 16 საათზე ჟურნალი ისტორიანი და ჯაბა სამოშია წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ისტორიანი. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო. გადაცემა ისტორიანი ჯაბა სამოშიას ერთად ეთერშია და ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეძღვნა საკმაოდ საინტერესო თემას. ეს არის კათოლიკოს პატრიარქ ამბროსი ხელაიას კანონული გზა. წმინდანად შერაცხილი ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ და ბუნებრივია თითოეულმა ქართველმა იცის ამ დიდი მოღვაწის შესახებ. ჩვენ დღეს გვექნება საუბარი მისი ბიოგრაფიის ნაკლებად ცნობილ ფაქტებზე. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა გამოსცა შესანიშნავი ორი წიგნი, რომელიც ეძღვნება კათოლიკოს ამბროსი ხელაიას ეპისტოლურ მემკვიდრეობას და ასევე ძალიან საინტერესო გამოცემა, ეს არის მისი პირადი არქივის აღწერილობა. ერთ-ერთი ამ წიგნის ავტორი ბატონი გოჩა საითიძე დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით ბატონი გოჩა. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წამოწყება, როგორც ერთი ასევე მეორე, რომ მაგალითად მისი ეპისტოლური მემკვიდრეობა ნაკლებად იყო ჩვენთვის ცნობილი. ფაქტობრივად უცნობი წერილებია გამოცემული აი ამ წიგში. რაც შეეხება არქივის აღწერილობას, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ნებისმიერი მკვლევარის სამაგიდო წიგნი, ვინც იმუშავებს საქართველოს ეკლესიის ისტორიაზე და თვითონ კათოლიკოს პატრიარქ ამბროსი ხელაიას ბიოგრაფიაზე. მოდით, რომ მივყვეთ თავიდანვე ამბროსი ხელაიას ბიოგრაფიულ დეტალებს. მისი დაბადება 1861 წელს დაიბადა. აი რომ დავიწყოთ მისი მშობლების შესახებ, შემდგომ მისი განათლების შესახებ. ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მიყვე თანმიმდევრობით და გავადევნებ გზაზე. ამ გზაზე ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას დავაწყდებით ჩკუის სასწავლებელსაც და მართალი ბრძანეთ, 1861 წელს 7 ოქტომბერს, ანუ ახალი სტილი 19 ოქტომბერს, ის დაიბადა ახლანდელი თანამედროვე მარტვილის რაიონის სოფელ უნჩხურში, სადაც ამჟამად მის სახელობის ეკლესია ფუნქციონირებს, სადაც არის მის სახელობის კულტურის ცენტრი. დღეს ძალიან დიდი ყურადღება ექცევა და ამაზე მე შემდგომშიც გვექნება საუბარი. და თუმცა დაიბადა იქ და იქ არის გატარებული მისი ნათლობის მონათლეთა ციკ მოინათლა, მაგრამ მისი მამა ზოსიმე დავითიძე ხელაია, ის ასევე სასულიერო პირი იყო და მღვდელი იყო და მოღვაწეობდა ოღონდ ილორში, ილორის წმინდა გიორგის ეკლესიაში. და შესაბამისად ბესარიონმა ამბროსი ხელაიას, ალბათ ტელემაყურებლებს რადიომსმენელებმა იციან რა თქმა უნდა, რომ ამბროსი ხელაიას ერისკაცობის სახელი ბესარიონი იყო. ბესარიონ ხელაია აღიზარდა, შეიძლება ითქვას, უკვე ილორში, ანუ აფხაზეთის ტერიტორიაზე, აფხაზეთში, ბატონო. და იქ მოხდა მისი ჩამოყალიბება, პატარაობიდანვე იქ იყო. სწავლობდა შემდგომში ოჩამჩირის სასწავლებელში და შემდგომ მარტვილის სასწავლებელში. და როდესაც დაასრულა ეს იყო 1878 წელს, იგი შევიდა სასწავლებლად უკვე თბილისის სასულიერო სემინარიაში. ახლა ეს დაიწყო ანუ ახალი ეტაპი მისი ცხოვრების. ახლა თბილისის სასულიერო სემინარია მაშინ იყო, შეიძლება თამამად ითქვას, ერთ-ერთი ყველაზე აი გარუსების და ანტიქართული პოლიტიკის წარმოების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ცენტრი მთლიანად კავკასიაში. თავის თანმიმდევრობით ალბათ და აქ სხვა შორის იმავე თაობაში, იმავე თაობიდან, რომელსაც განეკუთვნებოდა ბესარიონ ხელაია, გამოვიდნენ ისეთი ცნობილი ათეისტები და ისეთი რევოლუციონერები და გნებავთ ბოლშევიკები და გნებავთ მენშევიკები შემდგომში, როგორებიც იყვნენ ლუი ჟორდანია, ფილიპე მახარაძე, ისიდორე რამიშვილი, სხვები და სხვები. სტალინი პატარა იყო, მე ვიყავდა ბაისილი, ის თაობა ზუსტად ეს არის 59-ში დაბადებული, 60-61-ში ლუი ჟორდანია და ფილიპე შედარებით უმცროსები იყო, მაგრამ აი ისიდორე რამიშვილი მაგალითად, ხო, პიროვნულად ძალიან კარგი ადამიანი იყო ისიდორე რამიშვილი, თავისი როგორც პიროვნები, თუმცა ათეისტი იყო და ის ცნობილ მენშევიკების ერთ-ერთი ფუძემდებელი იყო, მენშევიკური და საერთო სოციალ-დემოკრატიის მესამე დასი საქართველოში. მისი თანაკლასელი იყო, თანაჯგუფელი იყო სასულიერო სემინარიაში. სხვათა შორის ისიდორე რამიშვილის წყვილი უკაცრავად წყვილი მოგონებები, რომლებიც რამდენიმე ასეულ გვერდს მოიცავს, შარშან მიშვილიშვილთა მათ მის ოჯახში ინახებოდა.
მიცი შვილმა გადაარჩინა შეიძლება ითქვა საბჭოთა პერიოდში ვინ გამოსცემდა ცხადია შემდგომ შვილიშვილმა ქალბატონმა ქეთევან რამიშვილმა და მე გამოვეცით ეს თავის შესაბამ სამეცნიერო აპარატის დართვით და იქ არის საინტერესო დეტალი იგივე ამბროს ხას როდესაც ის იგონებს სასულიერო სემინარში სწავლის პერიოდში ისიდორე რამიშვილი იქ ახსენებს ამბროს ხელაი ეს არის ხელაიასაც რომ ძალიან ბეჯითი ყოფილა ანუ ეს სიტყვა უნდა იყოს რომ იყო გარკვეული რაოდენობა სტუდენტებს რომლებიც კი წავიდნენ ამ ათეიზმის გზით მათ დაინახეს რომ რადგანაც ეს სასწაულებელი იყო ცუდი და აი აქ იყო ანტი ქართული სული და ასე შემდეგ მათ უარყვეს ღმერთი თვითონ რომ რადგანაც აი ამ საკმაოდ ცოტა იყოს და შედარებით მარტივად მეუდგნენ საკითხს მაგრამ იყო მეორე კატეგორია ადამიანები რომლებმაც რომლებიც მიხო იგივე ბესარიონ ხელაია იგივე კირიონი და იგივე სხვები კალისტრატე ცინცაძე და სხვები რომლებიც ხვდებოდა რომ ანუ ღმერთი კი არ არის ცუდი ან რელიგია კი არ არის ცუდი უბრალოდ ის ხალხი ის ანტიკათოლი პოლიტიკის გამტარებლები და თვითონ სასულიერო სემინარიაში ჩაბუდებული სული არის ცუდი და ბოროტი შესაბამისად ისინი სულ სხვა გზით წავიდნენ ხო და აქ სწორედ მოგონებაში ესეთ დეტალი რომ ძალიან მაგრას წავლობდა პესარიონ ხელაია და რამდენიმე კიდევ ერთი ორი მოსწავლე და როდესაც რაღაც გაგება გვინდოდა ბავშვებს სტუდენტებს რაღაც ახალგაზრდებს რომ ვისაც გაკვეთილები ნაკლებად ჰქონდათ შესწავლილიო ხო ჰქონდა ესეთი მეთოდია რომ გაკვეთილის წინ უცბად შემოეხოდით იმ რამდენიმე ადამიანს რომელიც კარგად სწავლობდა და მათგან სასწრაფო წესით ვიღებდით რაღაც ისეთ ინფორმაციას რომელიც დაგეხმარებოდა რომ არ მიგვიღო გაკვეთილს აყოლებდნენ ხო და შესაბამისად ამ კატეგორიაში მოწინა ვერიგებში იყო სწორედ ჩვენ თანაკლასელი ბესარიონ ხელაია შემდგომში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ასე გაგრძელდა 95 წლამდე ხათაშორის იქ აქ კიდე ერთი საინტერესო მოგონება აქვს ზაქარია ჭიჭინაძეს ჩვენს გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეს ბიბლიოფილს ტაო-კლარჯეთის დიდ მოამაგეს და რომელი ერთი ჩამოთვალო ადამიან რომელიც დასაფლავებულია მთაწმინდაზე თუმცა დარწმუნებულ სამწუხაროდ მისი სახელი მაინც ჩრდილშია მოგეხსენებათ ახლა და დარწმუნებულია ჩვენი საზოგადოებრიობის დიდ მონაწილე მარც იცის არ მარტო ის რომის დასაფლავებულია მთაწმინდაზე რომ ის თუ რა უკეთებია მას მაგრამ მან ბევრი რამ აკეთა მართლაც ძალიან ბევრი რამ და ისინი მისნინი გამოცემულეს პატარ-პატარა თქვენ წიგნები გაერთიან რამდენი დიდი ტომები გამოცემა ასაკურველია ამას ამ ნაშრომებს შეიძლება ითქვას ახლა ისეთი თანამედროვე ნაშრომების ღირებულება ის უფრო წყაროა წყარო ცოდნეული წყაროა რა თქმა უნდა ტევანდელი გადმოსახედი ეს ძალიან სერიოზული წყაროა თუნდაც თავის დროს ის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს მნიშვნელოვანი შრომები იყო მანამდე არ არსებობდა ხო და ის იწყებდა და ის იყო შეიძლება ითქვას აი ტიპიური საზოგადო მოღვაწე რა კლასიკური გაგებით ენთუზიასტი რომელიც ამ საქმიდან გარდა იმისა რომ ის სამშობლოს გამოადგენდა არავითარ ფინანსურ მოგებას არ დახოლობდა და არ გამოელოდებოდა რამის და მას ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა ამ სასულიერო სემინარის სტუდენტებთან თვითონ ისიდორე ამშვილის მოგონებებშიც არაერთხელ ის წიგნებს ათხოვებდა თუმცა მათ ძალიან ხშირად და ესე უამრავი როგორც ათქვი ბიბლიოფილი იყო და ამბროს ბესარიონ ხელაიასთან დაკავშირებით კი აქ მისი მოგონება ასეთი რომ ამბროსიო ხშირად მოდიოდა ბესარიონიო ხშირად მოდიოდა ჩემთანო და ძალიან შემომჩივლებდა ხოლმე აი იმ ადამიანებზე თავის თანაჯგუფელებზე და თანათა სასულიერო სემინარიის მოსწავლეებზე ძირითად კატეგორიაზე რომლებიც სამშობლოს წარმარად უარყოფდნენო აი ესეთი ფრაზაა რომლებიც სამშობლოს წარმარად უარყოფდნენო და მას ძალიან გული შესტკიოდა ამაზე და ხშირად ქონდა კოსმოპოლიტიზმი კოსმოპოლიტიზმზე მას ძალიან შესტკიოდა გული და სულ ქონდა ჩვენ ამაზე საუბარი და მსჯელობა და ჯაბაასი 85 წლამდე სწავლობდა ბესარიონ ხელაია სასულიერო სემინარიაში და დაამთავრა ივნისში პირველი თანხით რა ძალიან მაღალი შედეგი წარჩინების უმაღლესობით სხვათაშორის მისი ატესტატი დასრულების ატესტატი ბოლო დრომდე არ იყო მიკვლეული და თავ ცხადე არსებობდა მაგრამ მიკვლეული არ იყო და შარშან როდესაც აი სწორედ მაგ მიმოწერას ეპისტოლარ მეკვიდრებას მუშაობდი აღმოაჩინეს აი სწორედ ცენტრალ არქივში
Magra mamis arshe ushlia khelirom da istorulebi da pirveli tandikit da ramats mas zalyan kargi momo samomalo perspektivebi gadaushare mas sheidlo shemdgomshi gaigzelebina tsavla amato im universitetshi magra mojakhuri pirobebis gamo man es ver moakherkha tsaksrobis da as shemdeg da is dabrunda abkhazetshi abkhazetshi shoblio abkhazetshi to mindoda metro imtoro faktovriad es mistvis shoblio kutkhe iqo miukhelavad imso ki აიბადა ინჩხურში სამაგერო მაგრამ ის იგი ზრდებოდა და დაბრუნდა და შემდგ მთელი ცხოვრების მანძილზე მას ჰქონდა კავშირი კი კავშირი ჰქონდა და მაგალითად იგივე მის ჩანაწერები არსებობს სილორის ეკლესიაზე განხორციელებული რეკონსტრუქცია მაშინაც გააკეთეს გააკეთეს რუსებმა რეკონსტრუქცია ილორზე და როგორ გმობს ამ რეკონსტრუქციას თელ ჩანაწერებს სტატია მიუძღვნა ერთ-ერთ გაზეთში ამბროსი ხელა ვიცნობ ამ სტატიას და კი ძალიან ძალიან ეკომაგებოდა და იქაურე აფხაზებს მის დაცვაზე და თვითონ აფხაზებს და აფხაზეთის მოსახლეობას ერთ-ერთი ძალიან მოამაგე იყო იქ და ის ეთნიკურად არ არჩევდა ქართველს აფხაზს იქ ვინ ცხოვრობდა რუს ყველასთვის ის то ის სასულიერო პირი ხდება ის როდესაც დაბრუნდა იქ 1887 წელს ის ხდება და კურთხა და შესაბამისად იქიდან მოყოლებული უკვე მთელი ცხოვრება ის სასულიერო პირი გახლდათ თავიდან იყო დაბა დახოვსკო ეს სოჭის მთავარანგელოზ ეკლესიის მღვდელი იყო და შემდგომ გადმოდის უკვე სოხუმში სოხუმში სადაც იგი მოღვაწეობდა 1896 წლამდე ისეთ ნუ თითქმის 10 წლის განმავლობაში იქ დაოჯახდა იგი ელისაბეთ მერჩულე ასეთი უცნაური და იშვიათი გვარის პატრონი დამდვილად კალბატონი შეერთო რომლისგანაც მას ხავდა 4 შვილი მაგრამ ერთი ძალიან ძველი გარდაიცვალა ანდრია და შემყავდა აგრეთვე ალექსანდრე ანა და ნინო და შესაბამისად იქ ძალიან დიდ მუშაობს გარდა იმისა რომ ის მღვდელი იყო სოხუმის საკათედრო ტაძრის იქ ძალიან ბევრ საზოგადო საქმიანობაში აქტიურად მონაწილეობდა და გარდა ამისა ახლა სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციებშიც იყო გაწევრიანებული კიდევ ასწავლიდა კიდევ პედაგოგიურ საქმიანობასაც ეწეოდა მაგალითად ჯულის კანონს ასწავლიდა მთიელთა სასწავლებელში რაც ოჯახის რჩევის დამატებითი საშუალებაც იყო ხო ძალიან გავაგრძელებ აიებს ამ ბიოგრაფიის ამ ნაწილს მის ოჯახზე მინდა შეგიკითხო შვილები ერთი გარდაეცვალა მეუღლე და აი სწორედ მეუღლის გარდაცვალების გამო მიდის მერე ის სოხუმიდან ის ტოვებს და მიდის მერე ყაზანში და ამდენად რომ მივადევნოთ თვალით ჩვენსო ალბათ ზუსტად ქრონოლოგიურად ჩაჯდება ის მეუღლის გარდაცვალება ჩაჯდება შვილები პრაქტიკულად მისი თავმავლობა დღეს არის აი ანას ერთ-ერთის შვილიშვილი ჩვენ ხელოვნებათა ცოდნიერ პროფესორი ანა კლდიაშვილი რომელიც სწორედ აი მის ამ კესტო წარმოადგენს ხა ალექსანდრეს და ნინო უშუალოდ იყო დაწყებით და შესაბამისად სწორედ აი ამ აი ეს ხაზე აგრძელებს დღეს ასე ანუ და სწორედ აი კაი ამის შვილთაშვილი შვილთაშვილი ალალი ხუძლი შვილთაშვილი გახლავთ ანა ანეკლდიაშვილი პროფესორი ჩვენ ზანამს გავაგზავნებთ ამ ამბროსი ხელაის ბიოგრაფიის უკვე აი ნაცელს როდესაც ის სოხუმში მოღვაწეობდა მის შემდგომ სოხუმიდან გადადეს რაღაც უკვე რუსეთში სამოღვაწეოდ მე მინდა უბრალოდ ერთი რამ შეგიკითხო მას მიუხედავად იმისა რომ ის უკვე ბერად აღიკვეცა არაზუსტ არ გაუწყვეტია ურთიერთობა შვილებთან ხო ასეა ეგ მერე კი ეს შემდგომ პერიოდში ჯერ ხო არ არის ბერად აღკვეცილი არასდროს სხვათა შორის და ის იყო როგორც იგონებდა მისი სწორედ აი ანა კალბატონი ანას მოგონებები არის რომელიც შემოყვებოდა სწორედ მეორე კალბატონ ანა პატარა ანას მაშინ შვილიშვილს რომ ყოფილა საოცარი მამა თორმე და მზრუნველი მიუხედავად იმისა რომ ის ბერე მეტრო მან აიღო თავისთავად როდესაც მეუღლე გარდაეცვალა ანა იყო მათი მოულა პატრონობა და ფულელობა მათზე. თუმცა როდესაც ის ყაზანში სწავლობდა,
მერე ყველგან თან დაყავდა, მაგრამ ისინი მცირე წოვნები იყო, პატარები იყო და როდესაც ის ყაზანში მიდის, მერე სოხუმი და რაზე და ჩვენ ვისაუბრებთ. მისი მამასთან, აი სწორედ ზოსიმესთან იზრდებოდნენ ეს საბუას პატარა ბავშვი, ბაბუასთან ილოში. რაც ეხება სოხუმს, მოდი მანამდე ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ, იმიტომ რომ როგორც წესია სარეკლამო ჭრა აუცილებელი ხალხებისთვის და დავაბრუნოთ მე გავაძლოთ უკვე აი სოხუმის პერიოდზე და შემდგომ რუსეთში გადასვლაზე საუბარი. მე მინდა შეგახსენოთ თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას ისტორიან ჯაბა სამუშესთან ერთად ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემა ისტორიან ჯაბა სამუშესთან ერთად დაბრუნდა ეთერში. მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენ საუბრობთ კათოლიკოს პატრიარქ ამბროსი ხელაიაზე და ჩვენი გადაცემის სტუმარია პროფესორი გოჩა საითიძე. გოჩა, ჩვენ სოხუმის პერიოდზე საუბრობთ და აი სწორედ ის ორგანიზაციებში იყო, სხვადასხვა ორგანიზაციებში ჩართული, ანუ აქტიურად საქმიანობს, პედაგოგიურ საქმიანობას ეწევა. აი როდიდან იწყებს, როდიდან გადადის ის უკვე მე თქვათ რუსეთში, აი ეს პერიოდი რომ. კი ბატონო. ერთი დეტალი მინდა და ერთი ეპიზოდი მოუყვეს სწორედ მისი სოხუმში მოღვაწეობიდან და შემდგომ უკვე მომდევნო პერიოდზე გადავიდეთ მისი ცხოვრების. ძალიან ქართველების დიდი გამოსარჩლებით გამოირჩეოდა იქვე მაშინაც. მე აღვნიშნე რომ ის ეროვნებებად არ ყოფდა ხალხს, მაგალითად იქ რუსი იქნებოდა, აფხაზი, ქართველი თუ სხვა ეროვნების ყველას ერთნაირი. მაგრამ ქართველების შეურაცხყოფას არავის პატიობდა. და ის ძალიან ძალიან დიდი პატრიოტი იყო და ერთი მაგალითს მოვიტან. იყო სოხუმში, სოხუმის მღვდელი იყო, ძალიან შოვინისტი, აი პირწმინდა რეაქციონერი, ანტიქართველი არსენ იზოტოვი. და ეპისკოპოსი, სწორედ სოხუმის ეპისკოპოსი და 1895 წელს აღდგომა დღეს, როდესაც წირავდნენ ეკლესიაში, ამბროს ხელაიამ ქართულად წირა იქატაგა და რაზედაც რაზედაც შენიშნა ეპისკოპოსმა არსენმა, რომ ეს საქართველო არ არის და თქვენ რუსულ ენაზე უნდა იქადაგოთო. ამაზე კი ამბროს ხელაიამ ის გასცა პასუხი, რომ არა, ეს საქართველოა და წირალოცაც სწორედ ქართულ ენაზე უნდა წარმოებდესო. ძალიან დიდი ძალიან დიდი გამბედაობა იყო საჭირო იმისათვის, რომ ეპისკოპოსის, რომელიც იერარქი და რანგით მასზე მაღლა იყო, აი ეს შეხედულები და ეს 1990-იან წლები, როდესაც საქართველოს 1990-იან წლებში ალექსანდრე მეორის მკვლელობის შემდეგ, როდესაც ალექსანდრე მესამის პერიოდია და უკვეს მეორის საწყისი პერიოდი, როდესაც აკოლიცინები და შერემეტიევები არიან, სწორედ დაბრუნდა მოგეხსენებათ მაშინ თავარ მართებლობა და შესაბამისად ძალიან ანტიკართული პოლიტიკით გამორჩეოდნენ კიანოვსკები და კატკოები და სხვადასხვა. ჩვენ ეს კარგად გვახს, ვიცით, ეს საქართველოს ერთობლიობას მოხდებოდა ბრძოლა ძალიან სერიოზული და ისტორიულად სწორედ აი ასეთ ვითარებაში ამბროს ხელა ესეთ მე ვიტყოდი მოქალაქეობრივ გმირობას, მიერობას სამჟღავნებს და ეს ფაქტი არსებობს. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, და ძალიან უყვარდა მრევლს, აი ამის თქმა უნდა, იმდენად არსებობს, არის გამოქვეყნებული პრესაში, როგორ ეთხოვებიან მას და როგორ თხოვენ, რომ არ წავიდეს და არ დასტოვოს ისი, როდესაც გარდაეცვალა მეუღლე, ის წავიდა ყაზანში, რუსეთში, სასწავლებლად, სასულიერო სემინარიაში, სასულიერო აკადემიაში, უკაცრავად, სასულიერო აკადემიაში და შესაბამისად დატოვა აფხაზეთი, როგორც მსახურმა და აი სწორედ ეს ქართულ პრესაში არ დაბეჭდილი, თუ როგორი თხოვნა არის და როგორ ეხვეწება, რომ არ წავიდეს, რამდენად დიდი სიყვარული ჰქონდა მას თავის მრევლში ჩანერგილი და დათესილი. მაგრამ მას თავისი გზა ჰქონდა არჩეული, წავიდა ყაზანში, სადაც წავიდა 1901 წლამდე. 4 წელს უკვე წარმოადგენთ, ახლა 1861 წელს დაბადებული კაცია, 97 წელს ჩადის ყაზანში, 36 წლისა, 40 წელს მიახლოებული ადამიანია, ჭაღარა შერეული და იქ ამ დროს ხდებიან პატარა ბავშვები, ახალგაზრდები, 10-15 წლით მასზე უმცროსები და იმ დროს იქ სწავლობდნენ ცნობილი მოღვაწეები, შემდგომში ჩვენი სერგი გორგაძე, იპოლიტე ვართაგავა და სხვები, და რომლებსაც ასევე მოიპოვებათ მოგონებები ამბროს ხელის ყაზანური პერიოდის შესახებ და ისინი ეგონებენ, რომ ჩამოვიდა ბესარიონია, ჯერ ბესარიონია ისე ბერად არ არის აღკვეცილი და განსაკუთრებით რუსებიო, შეხვდნენ ერთგვარი ცხვირაბზუებითო და არ მოეწონათ ის, რომ ესე იგი წაღამხელა კაცი მამილამის მამისტოლად გვერგება და დაგუშვა საქო და თან ერთ სიტყვით სანამ გაიცნობდნენ
მოდი ისე უყურებდნენო, მაგრამ როდესაც გაიცნესო კარგადო და ჩვენც გავიცანით და მათაც გაიცნეს, აღმოაჩინეს, რომ ეს არის ძალიან სათნო და შესანიშნავი ადამიანი, პიროვნება, წინვალი პიროვნებაო და ძალიან შეუყვარდა და ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა მასო და სხვათაჭორის თავისი ხასიათიდან გამომდინარე ის იყო აი ერთგვარი მედიატორი, როდესაც ვიღაც კონფლიქტი ექნებოდა, ის ყოველთვის არიგებდა და ერთ სიტყვით ძალიან როგორც პიროვნება ის ძალიან კარგი ადამიანი იყო და ამას ადასტურებს მათი მოგონებებიც მისი თანაჯგუფელების. და გარდა ამისა იქ მან დაიცვა, ის მუშაობდა დისერტაციაზეც. ანუ ის კვლევარიც იყო გარდა იმისა, რომ ის სასულიერო აკადემიაში როდესაც სწავლობდა, მას სადისერტაციო თემა ჰქონდა ქრისტიანობის ბრძოლა ისლამთან საქართველოში, რომელიც ძალიან წარმატებით მან დაიცვა 1901 წელს და მანამდე 1900 წლის თებერვალში ის აღიკვეცა ბერად, სწორედ ყაზანში. Амброси сахел. Да амиридан ახედა მოდის უკვე амброси ხელა, ჩვენც უკვე ამ სახელს გავაკითხავ. ეს ნაშრომი გამოქვეყნებული არა საქართველოში. არ არის გამოქვეყნებული, მისი მიკროფირი დედანი ინახება ყაზანში და მიკროფირი გვაქვს ჩვენთან ინახება. შეიძლება მისი. ხელ უნდა ამაზე მუშაობა და ვიღაცა უნდა გამოაქვეყნოს ხელნაწერთა ემოციონალ მიკროფირი ამის. სხვათაშორის ახლა ბარემ სიტყვა მოიტანა რა აღნიშნა, რომ მისი მოღვაწეობის რუსეთის პერიოდის მასალები დასაკვირველია რუსეთში მოსაცემ. და ადრე თუ გვიანის მოხდება კიდეც ახლა ძალიან ბევრი ყაზანური პერიოდის მასალები თუ სხვა ჩვენ ნახავთ გზადაგზა, ის მას მოუწევს რუსეთში ყოფნა ერთხელ იძულებითაც, ნებაყოფლობითაც და შესაბამისად ის მასალები შემდგომში მოსაძიებელი იქნება მის ცხოვრებაში. აკადემიის აკადემიის დამთავრების შემდეგ ის რჩება რუსეთში, ბრუნდება. ბრუნდება. ის ღვთისმეტყველების უკვე კანდიდატის ხარისხით ჩამოდის და სხვა უკვე სხვა შეიძლება ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა მას ამ დროს ჩვენს ორ დიდ გამოჩენილ სასულიერო პირთან, საეკლესიო მოღვაწესთან, კირიონ საძაგლიშვილთან და ლეონიდ ოქროპირიძესთან, შემდგომში ორივე ასევე კათოლიკოს პატრიარქთან, რაზედაც მეტყველებს მის მიერ გაგზავნილი წერილები, როგორც ერთის, ისევე მეორის მისამართი საპასუხო წერილები არის შემორჩენილი და ინახება ნაწილი ჩვენთან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ნაწილი საისტორიო არქივში და გამოცემულია სწორედ აი ამ მიმოწერაში. ზოგიერთი ჩემს მიერ, ზოგიერთი სხვადასხვა კვლევის მიერ, რომელთა შორის მე განსაკუთრებით და საგანგებოდ უნდა დავასახელო პროფესორი ჯემალ გამახარია, რომელსაც ამბროსი ხელაია თუ ვინმეზე შეიძლება საგანგებოდ გავამახვილოთ ყურადღება, ვისაც მიუძღვის დიდი წვლილი ამბროსი ხელაია ცხოვრება მოღვაწეობის შესწავლის თვალსაჩინო ბატონი ჯემალ გამახარია გახლავთ და პასდაუდებელი წვლილი მიუძღვის მას ამ თვალსაზრისით. და როდესაც ის დაბრუნდა, ის დაბრუნდა საქართველოში და ის ინიშნება რაჭაში ჭელიშის უდაბნოს მონასტრის ღვთისმშობლის მონასტრის და ერთად დაკავშირებული ერთი ყველა დიდი აღმოჩენა მეუღია. ხო, და რომელიც ლეგენდასთან არის ჭელიშის, კი იცით ეგეთ, რომ ლეგენდასთან არის დაკავშირებული ხო, რამდენად მართებული ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ აღმოჩნდა. და არის ესეთი გადმოცემა, რომ როდესაც ის დადიოდა, არ ის ჰქონდა ჯოხი კვერტს არ კეცა და დაატარებდა ჯოხს და აკაკუნებდა, ეს დრო დადიოდა ჯოხი და ერთ ადგილას გამოსცა ფილამ ისეთი ხმა თითქოს რომ ციცარიელია ქვეშ და როდესაც შეამოწმეს აღმოჩნდა სამალავი, სადაც იყო სხვადასხვა ხელნაწერი, სხვადასხვა ძველად გადანახული, გადამალული შეიძლება ითქვას და მათ შორის ძალზე ძვირფასი ჩვენთვის მოქცევაა საისტორიო კრებული, მოქცევაა ქართლისა ის ჭელიშვილი ვარიანტი, ასე ეწოდა აღარა, ჩვენ მქონდა მანამდე მოქცევაა ქართლისა ის შატბერდული ვარიანტი მეათე საუკუნის, ეს არის მე-14 საუკუნის ჭელიშვილი ვარიანტი, რომელიც შესაძლებელი პირველი ინფორმაცია და პირველი მოხსენება მან თვითონვე შემდგომ საისტორიო და საეთნოგრაფიო საზოგადოების ერთ-ერთ ხომაზე, რომელიც ერთ-ერთ დამფუძნებელი თვითონვე იყო და შემდგომში კიდევ სინასმთის მოქცევა ქართლისა ის ვერსია წარმოშობა 70-იან წლებში და შესაბამისად აი ეს უძურფას ეს წყარო არის ხო მოგეხსენებათ ჩვენი ქვეყნის ისტორიისათვის და მისწორედ ამბროსი ხელაიას სახელთან არ დაკავშირებს. აქ მარტო ეს ნიუანსი ძალიან საინტერესო იქნებოდა, მაგრამ გარდა ამისა მას რაჭა ლეჩხუმის მიმართ კიდევ სხვაბები დამსახურებაც მიუძღვის. ერთი რომ ის რევოლუციაში და ამას ადასტურებს არაერთი პუბლიკაცია, რომელიც გამოქვეყნებულია იმდროინდელ პრესაში, ქართულ პრესაში. თუ როგორ უყვარდა ასევე
ადგილობრივ მრევლს და ადგილობრივ კვიდრთ თავიანთი მოძღვარი, მათ შორის აი ცნობილი წიგნების გამომცემელი იყო სოსიკო მერკველაძე და სხვები და სხვები, რომლებსაც აქვთ აი სწორედ მოგონებები და თავისი თვალით დანახული სინამდვილე რაც ხდებოდა მაშინ რაჭაში. და გარდა ამისა, მან აი ამ ორი წლის გამო მე ორი წელი მსახურობდა, არასრული ორი წელი იქა და კიდევ ერთი დიდი საქმე გააკეთა ჩვენი ისტორიისათვის. მან ფეხთა ფეხთა აიარა რაჭა-ლეჩხუმის ეკლესია მონასტრების სიძველები, თავისი თვალი დაათვალიერა, აღწერა და შეადგინა ძალიან კარგი და შესანიშნავი ნაშრომი მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში, რომელიც პრაქტიკულად გამოცემულია, რომელიც არის უძვირფასესი პირველი წყარო დღესდღეობით უკვე შეიძლება ითქვას რაჭა-ლეჩხუმის და მისი სიძველების და ეკლესია მონასტრების ასე ვთქვათ რა ისუეთო გაქცეულებს თავის დროზე და თავის დროზე ნაწილ-ნაწილ აქვეყნებდა ის ქართულ პერიოდულ პრესაში და შემდგომში და ჩვენ და დედანი ასევე ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. მაგრამ როდესაც დაინახა იქ იმდროინდელმა ხელისუფლებამ, რომ ამბროს ხელავა არცთუ ისე იოლი მოსარჯულებელი ადამიანი იყო და თავიანთ ჭკუაზე სატარებელი ამ რუსიფიკატორებმა და ამიტომ რაქნეს და გადაიყვანეს უფრო სწორედ, ახლა მაშინ ვერ შეეწინააღმდეგებოდი ამას, ერთიანი რუსეთის იმპერია იყო, მოგეხსენებათ, განაგებდა წმინდა სინოდი და გადაიყვანეს რუსეთში დონის მახლობლად უსტ-მედვედსკოეს მონასტერში. იქ იყო სასწავლებელში ზედამხედველად და იქ იყო მთელი ორი წელიწადი 1905 წლამდე. სხვათა შორის არის მისი მიმოწერა შემორჩენილი ასევე აი კათოლიკე კირილე ეპისკოპოსთან ლეონიდესთან თხოვდა გამოქომაგებას, რომ როგორმე იქნებ შეძლებოდათ რომ დაეხმაროთ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ძიმე პირობებში უხდებოდა მასი ყოფნა და ძალიან ძიმე ვითარებაში იყო და თანაც ნუ ესე ფაქტობრივად გადასახლება, პირველი რეალური გადასახლება, თუმცა ამას გადასახლება არ ერქვა, არა? ფაქტობრივად ეს იყო, თორემ მე როგორ მართლა გადაასახლებდნენ და ამ ეტაპზე და ის მიუხედავად იმისა, რომ ის იქ იყო, ძალიან აქტიურად მონაწილეობდა 1905 წლის დასაწყისიდან მოგეხსენებათ ჩვენთან დამთლიან რუსეთის იმპერიაში. სისხლიანი კვირის შემდეგ დაიწყო მოგეხსენებათ 1905-7 წლების რევოლუცია და არამარტო მათ შორის ქართველებს აქტიურად ჩაერნენ მას, ყველას თავისი ინტერესი გააჩნდა ბუნებრივია, ყველა სოციალურ ფენას და ისე, მაგრამ მთლიანობაში ქართველი ხალხი მათ შორის ილია ჭავჭავაძის მეთაურობით ცდილობდეს როგორც საქართველოს ეროვნული დამოკიდებულების, თუმცა ავტონომიის ფორმით, ასევე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის 1811 წელს ყოველად უკანონო გაუქმებული ავტოკეფალიის აღდგენას და ამ საქმეში ძალიან აქტიურად იყო ჩაბმულების სასულიერო პირებიც, იგივე ეპისკოპოსები ლეონიდე კირიონი და მათ შორის არქიმანდრიტი, მაშინ ამბროს ხელაი არქიმანდრიტი გახდა სწორედ 1902 წლიდან, არქიმანდრიტი ამბროსის და ამაზედაც არაერთი მასალა მოგვეპოვება თუ როგორ აქტიურად არის ის ჩაბმული ამ საქმეში. Ну სამწუხაროდ მაშინ ეს მოძრაობა დამარცხდა იმ ეტაპზე, თუმცა არ დასრულებული ბუნებრივია და რაზეც რისი თვალსაჩინო გამოხატულებაც არის, რომ 1917 წლის მარტში ჩვენ აღვიდგინეთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, მაგრამ იმ ეტაპზე დამარცხდა. თუმცა პირადად ამბროს ხელას რაც შეეხება, მან მოახერხა ლეონიდე ეპისკოპოსის დახმარებით მოახერხა საქართველოში დაბრუნება. ის გახდა საქართველოს იმერეთის სინოდალური კანტორის წევრი, თბილისში მეფერისვალების მონასტრის წინამძღვარი იყო, ერთი პერიოდი დავითგარეჩიც მსახურობდა იოანე ნათლისმცემლის მონასტერში და ასე გრძელდებოდა, მაგრამ მას 1908 წლამდე. ხა 1907 წელს ორი ინფორმაციას ვიტყოდი საინტერესოს, ერთი რომ ამ წკინვალე სიტყვა წარმოთქვა ხოლმე ყველასთვის მოგეხსენებათ, ნამდვილად ვისაც საქართველოს და სამშობლო უყვარდა ყველასთვის თავზარდამცემი იყო ილია ჭავჭავაძის კვლევა 30 აგვისტოს 1907 წლის და სწორედ სიონის ტაძარში როდესაც ეთხოვებოდა ილიას ცხედრის წინ მან წარმოთქვა შესანიშნავი სიტყვა, რომელიც დაბეჭდილია და ყველა შეუძლია მას გაეცნოს, სადაც აღწერა ათათ ბუმბერაზე ადამიანის ღვაწლი საქართველოს წინაშე. გარდა ამისა, შვიდ წელს ის იღებდა მონაწილეობას საქართველოს საისტორიო და საეთნოგრაფიო საზოგადოების დაფუძნებაში, რომელიც ეხსენება დაარსა ექვთიმე თაყაიშვილმა და მისი ერთ-ერთი დამფუძნებელთაგან იყო საზოგადოების გამგეობის წევრი.